მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, მე ვარ ჯეორაში და დღევანდელ ვიდეოში გადავიღებთ მაინკრაფტის პირველ ეპიზოდს, რეალურ ცხოვრებას. ახლახანს ჩამოვედი მეგობრებო ამერიკიდან. ამერიკაში ვმუშაობდი, ბევრი ფული ისა ესა დავაგროვე, რაღაცისთვის მინდოდა. ხო და მაგასაც მერე შემდეგ ვიდეოში ვიყიდით. ხო და აი ახლა ჩამოვედი დედაჩემის და მამაჩემის უზარმაზარ დიდ სახლში. არ მეგონა მეგობრებო რომ ასეთი სახლი ექნებოდა დედაჩემს. დედაჩემ და მამაჩემ მილიონერები გახდნენ მეგობრებო და სანამ დავიწყებთ ამ საინტერესო ვიდეოს თქვენ მანამდე არხი გამოიწერეთ, ვიდეო დაალაიქეთ, არ დაგავიწყდეთ ზარის გააქტიურება და გადაზიარება. თუ გინდათ რომ ასეთი ბევრი საინტერესო ვიდეოები გამოვიდეს ჩვენს არხზე, არ გამოტოვოთ, ბოლომდე იყავით ჩვენთან ერთად. დავიწყოთ. მოვედი, აი რამ ხელა, აი ძმა. დაჟე ავტომატური კარებიც აქვთ. ეს რანაირი სახლია? აქეთ არის კუხნა. აქეთ არის ალბათ ზალა. უი. დედა, მამა, რა შვებით, როგორ ხართ? ვაიმე შვილო, შენ ჩამოხვედი? მამა, შენ ჩამოხვედი, რა ხარ შვილო? რა ქენი აბა ამერიკა როგორ იყო, კარგი იყო? კი, ძალიან მომეწონა, მაგარი იყო მამა რა, გავიარე ყველაფერი ვნახე, ვიმუშავე. ხო, ძალიან მაგარი გაასწორა რა. სად გქონდათ ეს სახლი, ან ვაფშე სად ეითრიეთ ამდენი ფული, ანუ სად გქონდათ რა? შვილო, მუშაობა, მუშაობა. ყველაფერს შრომა უნდა, ბიზნესიც მაქვს და ფულიც მაქვს და. თუ რამე დაგჭირდა შვილო, აგერა ვარ და ფულს მოგცემ რა. ოუ, შენ გენაცვალე მამა. ის ფული რამდენი გაქვთ და ახლა თქვენ ისე? ჩვენ ახლა დარჩენილი გვაქვს 20 მილიონი. დავხარჯეთ 150 მილიონი. რა იქნა ძმა 150 მილიონი? ხო, 150 მილიონი დავხარჯეთ შვილო და ახლა გვაქვს 20 მილიონი. აუ, მაგარია ძალიან. აქით რა ხდება? აქით არაფერი არა. ვა, ნახეთ იმენა. ბიჭო, მე მგონი მეორე სართულიც არის. მე მგონი საითკენ არის ასასვლელი? აქიდანაა? არა, არა, აქედან არაა, ბიჭო. საიდან უნდა ავიდე? ვაიმე, ჩავარდი. მეორე სართულზე როგორ უნდა ავიდე, ძმა? ამას მეორე სართული ვაფშე არა აქვს? ძალიან მომეწონა მეგობრებო, ნახეთ როგორი სახლი უყიდიათ მამაჩემს და დედაჩემს რა. იმენა ძალიან კარგია რა, ჯობია ძმაო ასეთ სახლს, ასეთ ცხოვრებას და ასეთ კაი ფულს. მე მომეწონა ძმაო, მაგრად და ეს რა არის? ჩემმა თვალებმა რა დაინახა, ვაიმე ამოვედი ერთ წამს. ეს რა არის ბიჭო? პორტალი ძმა? პორტალი დავინახე. ძმებო, ეს აშკარად რაღაცა იქნება უეჭველი. უეჭველი მე მგონი რაღაცა იქნება. აბა შევიდეთ და ვნახოთ. აქ რა წერია და რა არის? აქ შესვლა არ შეიძლება. Warning. რატომ? შევიდე მეგობრებო, თუ რა ვქნათ? კარგი, ამას მოდი მერე შევალ და მერე ვნახავ. მოდი ახლა ჯერ დედაჩემს და მამაჩემს ვუთხრათ, რატოა ეს პორტალი აქ? რისთვის არის უთხრა რა. მე მგონი ძმა, ასე ვიცი რომ დედაჩემი და მამაჩემი რაცხას მიმალავს რა, უეჭველი ძმა. არა, არა მგონია ძმა. ასეთ რაღაცას არც გააკეთებდნენ ამას. აი მივიდეთ ერთი აბა და ვკითხოთ მამაჩემს. კაი სახლი კი რაღაც. ისა, მამა რა უნდა გითხრა? რაია შვილო? აი ახლა მე იქით გავედი რა, იქით მხარეს და ხო იცი აუზი რო არის? კი, კი, მერე აუზის გვერდით არის დიდი პორტალი და ვაფშე ეგ პორტალი რისია, ანუ რა არის, სად მიდის? აა შვილო, შვილო, მანდ არ შეხვიდე. რატო, რა ხდება? არ ვიცი, მაინც არ შეხვიდე, რამე ცუდი არ მოხდეს. ხო, გავიგე, გასაგებია, მაგრამ ვინ გააკეთა ის პორტალი? იქ რა უნდა ვაფშე? მე არ ვიცი, შვილო. მაგრამ მე გეუბნები, რომ იქ იმ პორტალში არ შეხვიდე, არაა კარგი. რა, ხო, კაი, გასაგებია, კაცო, გავიგებ მაგას მე, რამენაირად. ეს რა არის, მაგრამ მეორე სართული არა აქვს ამას ვაფშე? არა, მეგობრებო, საინტერესოა ის პორტალი იქ ვინ გააკეთა. აი ის პორტალი იქ ვინ გააკეთა ვაფშე. მაინტერესებს ძმა, ვინ გააკეთა იქ პორტალი. აუზიც მაგარი საკაიფოა ძმა, ასწორებს თო, იმენა მაგრა ასწორებს. ძალიან მაგარია. აი აქეთ მეორე სართულზე არაა ვაფშე არაფერი, მაინტერესებს ასვლა. მაგას მერე მივხედავთ მერე. დავაკვირდებ ერთი სად მიდის. ახლა წამოვერთი ვცადოთ მეორე სართულზე ასვლა. საიდ არა ისე მართლა საიდან უნდა ავიდე ახლა მეორე სართულზე. ერთი წუთით მოიცა აქ უეჭველი რაღაცა ასასვლელი კი იქნება. არა, აქ არ არის, კაი. აბა აქით არც აქით არაა. მამა, ეს მეორე სართული როგორ ან როგორ უნდა ავიდე? მან შვილო ჯერ ვერ ახვალ, აქ გაკეთება უნდა რა, ყველაფერი არა არის ჯერ გაკეთებული, კიბეები არ არის და ჯერ ვერ ახვალ შვილო მან. რავი, გასაგებია, პრობლემა არ არის, მაგრამ დასაწველი არა გაქვს და როგორ უნდა ახვიდეთ? აა, დაიცა, შენ რა მატყუებდი? კაი, შვილო, გეღადავე, მანდაა ასასვლელი. ვაიმე ბიჭო, ეს მატყუ არა მამაჩემი იყო რე. რა ხომ არა? აა, რა მაგარია, ტო მარტო ერთი ოთახია, მეტი არაა? არა ასწორებს თო რა გინდა? კარგია, კარგი. მატყუებდი ხო? მოგატყუე შულო ხო. კაი, ეგ დაიკიდე, მაგრამ მე შენ გეუნები რომ იმ პორტალში არ შეხვიდე თქო. ე ბიჭო, გავიგე კაცო, და შენ სხვა რა შვები როგორ ახლა რა ქნა შვილო არ ამიშავს, მეც შრომობ და ვარ, მამაშენიც გადავარდნილია მუშაობს და არის. აა კარგია დედა, მიხარია რომ ასეთ კარგ რაღაცას აკეთებთ. არა მე მომეწონა კაცო ეს სახლი მშვენიერია და რამდენი დაგჯდათ ამ სახლის ყიდვას? ჩვენ ეს სახლი, ამ ფასის სახლი იყო 50 მილიონი რა, 50 მილიონი, კაცო, ამაზე 50 მილიონი ვაფშე ეღირება, ვაფშე. დაწერეთ მეგობრებო კომენტარიაში თუ ამ ნაირ სახლზე 50 მილიონი ეღირება. არა მგონია, ეს მაქსიმუმ 5 მილიონი ან 10 მილიონი. არა მამა, მართლა გეუნები 50 მილიონად ვიყიდე ეგ სახლი და მეტი რაღა გითხრა ახლა. აი კაცო, კარგი სახლია, მამა მომეწონა მაგარია. კარგი შვილო, კაი. აი წავედი აბა მე. სად მიდიხარ შენ? მე მამა გარეთ უნდა გავიდე რაღაც საქმე მაქვს. იცოდე, მოდი აგერ. იმ პორტალზე არ გახვიდე გარეთ, გესმის? ხო, გავიგე რა. მეორე სართულიც მომეწონა, მაგრამ აი იმის პორტალს ვერ ხვდები, აი ის პორტალი სად მიდის. იქნებ მოდი, მეგობრებო, სანამ მამაჩემი და დედაჩემი შიგნით რაღაცას საუბრობენ, მოდი ჩვენ მანამდე მივიდეთ იმ პორტალთან, გავარკვიოთ რა ხდება, სად მიდის. მაინტერესებს ერთი რა. მოდით მეგობრებო, შევიდეთ გინდათ? კაროჩე, დედაჩემი და მამაჩემი შიგნითა. მოდი მეგობრებო, სანამ ამ პორტალში შევალ, თქვენ მანამდე გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ მეგობრებო ზარის გააქტიურება და გადაზიარება. გამოიწერეთ არხი, მეგობრებო. საინტერესო ვიდეოები დაიდება ჩვენს არხზე. არ გამოტოვოთ ჩვენი ვიდეოები. ახლა მოდი შევიდეთ ამ პორტალში. მაინტერესებს რა ხდება და რა მოხდება. 1 2 მოიცა ჯერ ხო არავინ მიყურებს დედაჩემი მამაჩემი ხო არა გამოსული, არა კაცო. აი 1 2 და 3. ვაიმე რა ხდება ეკრანი ცეცხლა მიდის. ვა! ეს რა არის ბიჭო, სად მომიყვანა ვაფშე ეს რა არის ძმა? მეგობრებო, ნახეთ სად მომიყვანა ეს რა ჯანდაბა, ან სად ჯანდაბაში მოვედი ვაფშე? ვაიმე! ეშინია ძმა, გასვლა აღარ მინდა. მე მგონი არ უნდა შევსულიყავი იმ პორტალში, დედაჩემმა და მამაჩემმა რომ გამაფრთხილა რომ არ შეხვიდეო იმ პორტალშიო, მაინც მე შევედი. მაგრამ მაინტერესებდა ისე, მოდი აბა გავყვეთ ამ გზას, რა აზრია, უკან ვეღარ დავბრუნდებით მეგობრებო და გავაგრძელოთ ეგ გზა პირდაპირ წინ. ვაიმე ეს რა არის ბიჭო? ეს რა არის? ღმერთო, ეს რა არის ძმა? ეს რა არის ბიჭო? ვაიმე! წასვლა აღარ მინდა, წასვლა აღარ მინდა, რა შობა? ვაიმე? ვაიმე მეშინია. მე ვა რატო ჩაქვრა? რა ხდება? ვა ჩემი ბიჭო, აქ რა არის ძმა? რა ჯანდაბა მომიყვანა აქაურობა? აქ დაწყევლილია ძმა აქაურობა ვაფშე. ვაიმე! ანუ ეს არის ვიღაცა პოკონგი რო არის თეთრი იმიანი? კარგი. ანუ კაი. გავყვეთ ამ გზას, აბა, სადღაც მომიყვანა. პლაის უნდა დავაჭიროთ ჩვენ, მე მგონი. ძალიან საშიშია მეგობრებო. კაი, მოდი სანამ დავიწყებთ. და იქ შევხვდებით. ვა, მოვედი მეგობრებო, რა აზრი აქვს უკან აწი ვეღარ დაბრუნდები, გზა უნდა გავაგრძელოთ ბოლომდე. ვაიმე, კარი დაიკეტა. არა, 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 კარი დაიკეტა ბიჭო. არა. ხედავ რა გვიქნეს, მოგვატყუეს, მომდაკარები ჩაგვიკეტეს რა. აგ რა ხდება ბიჭო, ჩემ თვალეს რას უყურებ? სისხლებით სავსე ძმა ვაფშე. აქ რა არის ბიჭო, სისხლებით სავსეა ძმა აქაურობა ნახე ბიჭო, დასისხლულია ყველაფერი. ეს დაკეტილი, ამას ვერ ვაღებ, გასაღები უნდა, ლიბრაისას ვერ ვაღებ. კაი, რა უნდა ვქნა, აბა აქ რა გავაკეთო? ეს რუმორი ეს იღება? აქ რა ხდება? აქ რა არის? აქეთ არაფერი არაა ძმა? გასაღებები უნდა იყოს ბიჭო. Don't enter. ანუ ზევით არ ახვიდეთო. აუ ბიჭო, მეშინია, სისხლებით სავსეა ძმა აქ ვაფშე რა ხდება? ვაიმე! ვაიმე! დაინახეთ მეგობრებო, დაწერეთ კომენტარიაში თქვენც თუ დაინახეთ. პოკონგი ამომივარდა ჩემს წინ ბიჭო, მე ღადავები? ვაიმე ბიჭო. აი მოდი გასაღებები ავიღოთ და აქედან გავიდეთ რა. რუმ ერთის ქეი ავიღეთ, მშვენიერია. კაი, დავაი, დავაი, დოუშვათ, დოუშვათ, წევეი, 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 დავტყვეთ. და რუმ ერთის გასაღებიც გაქვს. რისი ხმებია ძმა რა იყო? ლიბრაი ქეიც მეგობრებო, ავიღეთ და მოდი გავაღოთ ახლა ლიბრაი. დავაი. ეგ გავაღე, აქ რა ხდება? აქ რა უნდა გავაკეთო ახლა? The hidden there should be hidden entrance here. ან რაღაცა უნდა მოძებნო აქ დასამალი ადგილია რა, მე მგონი ეს ხო არა. აი, აი ვნახე, ვნახე. ბიჭო, აი მაინტერესებს ამ პორტალში ისე რა ხდებოდა და აი მოვედი ამ პორტალში მეც და აბა ვნახოთ გავაგრძელოთ წინ. კიდე ძალიან ბევრი რაღაცები მოხდება მეგობრებო აქანე რა. აქ დაკარგულია ძმა. აქ მიტოვებულია მე მგონი. აქ ცხოვრობდნენ, მაგრამ იატოვენ აქაურობა ძმა და წავიდნენ. Danger, აქ ძაღლია ძმა ფრთხილად. ვახ, ჩემი აი აქ არაფერი არაა. გავაგრძელოთ წინ გზა. აი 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 აქ მოვედი, აქ მოვედი. აი აი ვილიჯერი. გამარჯობა ვილიჯერ, გამარჯობა, დამეხმარეთ რა. შვილო, აქ რატომ მოხვედი? იცი შენ აქ რა ხდება? აქ ბოროტი პოკონგია, რატომ მოხვედი ვაფშე საერთოდ? ახალგაზრდა ბიჭი ხარ, არ შეიძლება აქ რატომ მოხვედი, აქ მოგკლავს. მე რა ვიცოდი კაცო, ჩემმა მშობლებმა გამაფრთხილეს რომ აქ პორტალში არ შეხვიდეო, თორე მოკვდებიო. ასე მითხრა, არ შეიძლებაო, არ არისო კარგიო იქ პორტალიო და არ შეხვიდეო. და ასე მითხრა მამაჩემ, ეგ უნდა ვაფშე უნდა გავაქმო ეგ პორტალიო და ვაფშე უნდა გავტეხო და მე არ დავუჯერე მამაჩემს რა და რა ვქნა ხა. მე შვილო ვერაფერს ვერ დაგეხმარები, მაგრამ ერთი გზა არის. პოკონგს უნდა გაექცე. ახლა მე შენ მოგცემ რაღაცას და წადი. ვახ ჩემი, რა გავაკეთე ეს ავქენი მეგობრებო, რატომ არ დავუჯერეთ ჩემ მშობლებს? ამიტომ რომ ასე არ უნდა იქნათ მეგობრებო, მშობლებს რასაც გეტყვიან მშობლები, ის უნდა გააკეთოთ მეგობრებო, უნდა დაუჯეროთ მშობლებს. მერე ხო და რა გავაკეთო ახლა მე? მე ვერაფერს ვერ დაგეხმარები შვილო. მაგრამ აგერ აიღე ქეიკარტი და წადი აქედან. რაც შესაძლოა გაიქეცი. კარგი, გაიხარეთ რა, მადლობათ. დაინახეთ მეგობრებო რა მითხრა. აქ ტყეა, forest. ვახ, ჩემი ძალიან საშიში თამაში ყოფილა. აი ის პოკონგი. ვაიმე. ვაიმე, მეშინია მეგობრებო. აქ რა გინდა მეთქი? აქ რატომ მოხვედი ჩემს ქვეყანაში, რატომ მოხვედი მეთქი? მე რა ვიცოდი კაცო რა გინდა ჩემთან რა. უბრალოდ მე არ მინდოდა მოსვლა, მაგრამ ჩემმა მშობლებმა გამაფრთხილეს რომ აქ არ შეხვიდეო რა და მე არ დაუჯერე. არც მინდოდა შემოსვლა, ბოდიშით რომ შემოვედით, რომ შემოვჭერით თქვენს ტერიტორიაზე. ჩემს ტერიტორიაზე და ჩემს ქვეყანაში რა გინდა მეთქი დგა? ვაიმე რა ვქნა მეგობრებო, რა გავაკეთო ახლა? პოკონგია ჩემს წინ, რა უყუ ახლა ამას მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში. პოკონგი მომისმინე ახლა. კარგი, აქედან რაც შესაძლოა გავალ ამ ტერიტორიიდან და შენს ქვეყნიდან. ოღონდ ბოდიშიც გიხდით რა. არ მომკლათ, გთხოვთ რა. მოდი ჩემთან ახლოს. ვაიმე! გამისკდა გული ჩემი, მოხიე, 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 არ მაინტერესებს, არ გეიხედო, უკან და წადი წინ, არ, ვაფშე უკან არ გეიხედო, წადი წინ. ეს ვინ იყო ბიჭო? გამარჯობათ. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. თქვენ ამ ტერიტორიის დაცვა ხართ თუ ვინ ხართ? მე დიახ, დაცვა ვარ. ფედერალური ჯგუფიდან ვარ. მოკლედ მომისმინე ახლა შენ. აქ შენ არასწორად შემოხვედი, მაგრამ შენ ქეიკარტი მომეც და აქედან წადი, გესმის? აი ახლა მომისმინე. შენ პოკონგის დაცვა ხარ? მე პოკონგის დაცვა ვარ, რა თქმა უნდა. ახლა აქედან წადი დროზე და აქ არ შემოხვიდე. კარგი კაცო, რა იყო ძმა, არ შემოვალ, მაგრამ პროსტა უბრალოდ დამაინტერესა რა. ხო და წადი აქედან მოусვი. ეს ვინა აგრესიული იყო ბიჭო? ეს ვიღა ჯანდაბა? I am addicted to. ვაიმე მეგობრებო, დაინახეთ, ახლა რა ხდება აქ? ვაიმე. ბიჭო, აქ რა ხდება? ახლა აქ რა უნდა გავაკეთო? აუ ახლა არ მკითხე რომ სასაფლაოზე მოვედი ძმა. მაინც და მაინც სასაფლაოზე მოვედი ბიჭო, აქ რა მინდა სასაფლაოზე ვაფშე, რა ჯანდაბად მინდა ბიჭო. აქ რა ვნახო, აქ რა უნდა გავაკეთო ვაფშე? აჰა, აგერ ლისტია და რაღაცა მაკრატელია და ისა რა ქვია? ნიჩაბია რა. ლაფარტკა. რას გვიწერს ახლა ამ ლისტის? დანიელი, რენდი, ნელ და სტივ ჯონი. ამიდან ახლა რომელი უნდა ვნახო? კაი, აი ნელ, ნახე. აგერ. აი მეგობრებო, შემდეგი. რენდი რომელი აქ? რენდიც ვნახე. შემდეგი არის დანიელი. დანიელი სადაა? ესაა? ვაიმე? ვაიმე? მეგობრებო, ჩემ თვალებს ასხედავ. ეს პოკონგი წევს ძმა. პოკონგი წევს მიწაში ბიჭო. შვილო, მალე გაიქეცი შვილო, გაიქეცი, პოკონგი არის მაგი. ვაიმე. მე რა ვქნა, რა გავაკეთო, ტელეფონიც დამიჯდა ტო, როგორ დავაკავშირდე ჩემ მშობლებს? არაფერი, გაიქეცი ახლა მაქიდან დროზე, სანამ მაგი ადგა ფეხზე. სანამ მაგი ფეხზე ადგა ვაიმე. არა. ახლა რა ხდება ძმა, გაშავდა ეკრანი და ვა, მოვედი. რაცხას გვიწერს turn on the ანუ ხუთი გასაღები უნდა მოვნახოთ და ხუთივე გასაღები უნდა გავაღოთ რა და მერე შემდეგ გაიღება ის მთლიანი კარები. აი ერთი, ნახე, ეს ხუთი უნდა გავააქტიურო. აქეთ დასამალი ადგილია, კარგია, მშვენიერია, მოდი მეგობრებო. გავიდეთ აქედან და ეს გასაღებები სულ ყველა გავააქტიუროთ, ჩავრთოთ და აქედან გავიქცეთ, ვაფშე მაგ ძალიან საშიში ხდება აქ ევროპა, ვაიმე პოკონგი. არა, არა, დამიჭირა შენი, დამიჭირა. არა, ვაიმე. აი გავაგზავნოთ ისევ რა. ვაიმე მეგობრებო. ძალიან შემეშინა ძმაო, არ უნდა წამოსულიყავი ამ პორტალზე, რა ჯანდაბა მინდოდა ბიჭო ვაფშე. ნა, პოკონგი გაქვს რაღარა, კარგია, ახლა წავედით. ვაიმე, არა დამიჭირა კიდე. აი არა უშავს. ეს სულ ყველა უნდა გავაღოთ ბიჭო და ეს ხუთივეს რა ვარც ჩავრთავთ, აი მთლიანი კარები გაიღება და აქედან წავალთ რა. სო. ის პოკონგი ეგერაა ძმა. არა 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 წადი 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 წადი. კარგი მშვენიერია. ანუ ორი დარჩა. ესეც მესამე. ერთი სამი დარჩა რა და ეგაა. რუმ 4K, კარგია. ავიღოთ ესეც უცბად. რატო არ ღებულობს ბიჭო? რამე ბაბა, თუ რა ხდება? აჰა, შორიდან ღებულობდა, კაი. გავაგრძელოთ რა, ძალიან შემეშინდა ბიჭო, აი ის რო გამოვიდა, აი ეგრევე რომ გამოვედი იმიდან და გამომიხდა პოკონგი ეგრევე ძმა და რო გაქრა, იმენად ძალიან შემეშინდა ძმა. კარგი, დაიკიდე ეგ ძმა. ახლა ყველა იქიდან უნდა გავაღროთ ეს კარები, ეს რომელია ეს 5, 4 გვინდა ჩვენ. აქით არ არის. რუმ 4K რომელი ახლა რუმ 4K სად ვნახო საჯანდაბაშია. აქ ეგ ეს ორია. ეს სამია და ეს ოთხია. აუ ისე მეშინია ვიღაც ვლაპარაკობ ძმა, იმენად ძალიან საშიშია ბიჭო რა. აი დარჩა ერთი ახლა. ერთიც დამრჩა და აქედან გავაღწევთ რა და წავალთ აქედან. გავაღწევთ რამენაირად და წავიდეთ რა ჩვენ სახლში დაბრუნდეთ ბიჭო. არა, პოკონგია, პოკონგი გაიქეცი, აქ ხო აქ არა, აქ არ გვინდა ჩვენ. აქ ჩავრთეთ, გავააქტიურეთ გასაღები, ახლა უნდა წავიდეთ და სხვა უნდა მოვძებნოთ და ვიწვები ბიჭო, ვიწვები ჩემი, ვიწვები, წყალი, წყალი, წყალი შემასხის, ვინმე ძმა დავიწვი. ვიწვები ბიჭო, მოკვდები ჩემი, სო სვლის, კაი. შემდეგი კარები გვინდა რომ შემდეგი გასაღებიც გავააქტიუროთ, აქ არ არის. კარგი. შემდეგი სად იქნება? რომელიღაცა გამოტოვებული მექნება რა. რომელიღაცა კარები იქნება და იქ იქნება მაგ გასაღები. აქ არა. არა, ეს არ არის. ერთი დამრჩა ბიჭო და მოვძებნოთ უცბად რა, საჯანდაბაშია ეს. ეს დაკეტილია ძმა, აქ არ არის. ერთი კიდე უნდა იყოს წესით ბიჭო. ერთი წუთით მოიცადე. აქეთ ჩვენ ვიყავით შესული ვაფშე? კი, აქეთ ვიყავით. ერთი ადგილი არის ახ სადღაც და იმ ადგილზე უნდა მივიდე. არა, აქეთ ვიყავით ჩვენ შემოსული. ეს მე რამდენია? ეს მეექვსეა. კაი, სად ჯანდაბაში ვნახო ახლა ეგ გასაღები დამიჭირა შენი. არა, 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 კაი, არა უშავს, არა უშავს. ერთი შანსიც გვაქვს. კარგი, ისე ვითამაშოთ, რომ არ მოგვკლავს იქ პოკონგია თუ ვიღაცა ჩემი ჯანდაბა ფეხებია ბიჭო, რომ ჯანდაბა მომიყვანა ამ პორტალში. აი ორი სიცოცხლეც მაქვს მეგობრებო და მოვკვდები სადაც ვარ. ნელა უნდა წავიდეთ რა. აი, აი, აი. არა, ეს, აუ, ეს არა, ეს გააქტიურებულია. აქაც არაფერი არა, რატო, აბა საჯანდაბაში ვნახო ახლა ეგ გასაღები. ერთი დამრჩა ბიჭო, ერთი დამრჩა. ფუშენი, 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 არა. აი გავჩინე ისევ კიდე ხელა ახლა. და აი გასაღებები უნდა ბიჭო. ყველგან ვნახე, მაგრამ არ არის ძმა და სად ვნახო, სად ჯანდაბაში იქნება, აგერა ის დამპალი პოკონგი ბიჭო. სად ჯანდაბაში იქნება ეს გააქტიურებულინა. ბიჭო, ყველა კარები გავაღე და არსად არა. ეს ერთი დარჩა, მაგრამ ეს გასაღებები, მე მგონი გასაღებები უნდა ვეღარ ვსაუბრობ ბიჭო რა. კაროჩე რა, რა ნერვი მეშლება ბიჭო. კარგი, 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 კარგი. ბიჭო, წესით აქ უნდა ყოფილიყოს და რატომ არ არის ეგ გასაღები? რატო? აქ არაა ეგ გასაღებები. იმ რუმ 5-ის ქეი გვინდა ახლა, ჩვენ აქედან გავალთ. მოიცა ერთ წამს ეს არა არის. წავიდეთ ისევ ამ ადგილას არა ბიჭო, ამ ადგილას არა. აი მოიცა ერთი წუთით. არა, ეს არა, ძმა, ეს ჩართულია. კაი, აქეთ ვიყავით შესული, აქეთ არა, ეგ დასამალი ადგილია. აქეთ არაა ძმა, აქეთაც ვიყავით. აქ ვიყავით? აი, რუმ 5K ეგა. წავედით, აბა სად იყო ეგ რუმ 5K? საჯანდაბაში იყო ბიჭო. გავიდეთ აქედან. აუ, ისე გაბრაზდება ჩემი მშობლები ძმა, ვაიმე, მაგარი დაგვერხა. სო, გაიღო, წავედით. მალე დიდი კარები სადა აქ სად იყო დიდი კარები? მალე. აი, გაიღო, არა, მიდი. ვაიმე, ეგა. მე ახლა წაგიყვან, მისტერ შელდენი ვარ. ხო და ახლა მე სახლში მიგიყვან მშობლებთან. რა ქენი შენ შვილო, რატომ გაბედე? ა? რატომ გაბედე შენ? იცი შენ მშობლები რატომ ნერვიულობას ჩააყენე? ცუდად არიან შენი მშობლები, ეგრე არ შეიძლება შვილო. წადი ახლა სახლში და მეორეჯერ ასეთი მაიმუნობა რაღაც არ გააკეთო მეთქი. კარგი პოლიცია. მისტერ შენგელ თუ ვისხა ხარ, კაი, ბოდიში გიხდით რა. მე ჯერ აღარ გავაკეთებ და ვუჯერებ ჩემ მშობლებს. ხო და სო. მომისმინე. მომისმინე კი არა, რა ხდება? მეგობრებო. ანუ დავამთავრეთ? კი, კარგი ახლა რაც ყველაფერი გამოვიარეთ, ვნახეთ, ძალიან საშიში იყო ძმა. ხო და ახლა მე მგონი დედასთან და მამასთან უნდა წავიდეთ. სო, მოიცა ერთი წუთით. ვაიმე, რასხა ეკრანზე რაღაცები ხდება, რაღაცები თეთრდება ეკრანზე. ვაჰ. მოვედი მეგობრებო, მაგრამ ახლა მაგარი დარხეული გვაქვს. მივიდეთ ახლა მშობლებთან ბოდიში მოვუხადოთ რა. ვახ, ჩემი მაგარი დარხეული გვაქვს მეგობრებო. ვახ, ჩემი. აი ახლა ის პოკონგი რო ვნახეთ, უეჭველი გააგებიებდა ახლა ის მისტერ შენგელი პოლიცია ჩვენ მშობლებს. შეტყობინებას გავგზავნი და ეტყოდა, ხო და ახლა მაგარი დარხეული გვაქვს. ხო და მივიდეთ მეგობრებო. შენ აქ მოდი. ვაიმე, მეგობრებო, ჯუმად მეგობრებო. შენ აქ მოდი. ეს რა ქენი ბიჭო, რა ქენი ეგი შენ რა გააკეთე? მე შენ ხო გაგაფრთხილე, მანდ პორტალში არ შეხვიდე თქო. რატომ შედი ბიჭო? რამდენი უბედურობაში განამხვიე შენ იცი ბიჭო? ა? რამდენი შარი განამხვიე იცი შენ ბიჭო? აუ მამა, არ ვიცოდი, პროსტა ესე დამაინტერესა. შარში გამხვიე შენ დებილო, შარში გამხვიე ბიჭო. რა გინდა შვილო შენ რა, რატო არ ისვენებ? მამა, ბოდიშ გიხდი რა, ანუ პროსტა დამაინტერესა, მინდოდა შესვლა და. წადი აქედან. ვახ, წავედით მეგობრებო რა, დავისაჯეთ რა. კაროჩე, ეგ იყო მეგობრებო ჩვენი ბოლო ვიდეო. თუ გინდათ რომ ასეთი ბევრი საინტერესო ვიდეოები გამოვიდეს ჩვენ სახლზე, ყველამ უნდა ვალაიქოთ, უნდა გამოვიწეროთ არხი, უნდა გადავაზიაროთ და ესეთი ბევრი საინტერესო ვიდეოები იქნება ჩვენ სახლზე. მოკლედ, შემდეგ ეპიზოდზე იქნება საინტერესო ვიდეო. აბა დაგემშვიდობებით. აბა ნახვამდის მეგობრებო.